შენ გონია, რომ შენი ცხოვრების მთავარი პრობლემა ის არის, რომ საკმარისად ჭკვიანი, ლამაზი ან იღბლიანი არ ხარ? ძალიან ცდები. შენი მთავარი პრობლემა ის არის, რომ გძულს საკუთარი თავი, როდესაც შეცდომას უშვებ. რა ფიქრდი? იმას, რასაც საკუთარ თავს ეუბნები შინაგან მოლოდინში, როდესაც შეცდომას უშვებ, უახლოეს ადამიანს, მეგობარს ეტყოდი? რა თქმა უნდა, არა. ეს არის ტოქსიკური სირცხვილი. შენ გონია, რომ თუ საკუთარ თავს საკმარისად არ დასჯი, ამით უკეთესი გახდები. მაგრამ სინამდვილეში შენ უბრალოდ ანადგურებ საკუთარ ნერვულ სისტემას და უბიძგებ მას მომავალი მარცვლისთვის. შენ ვერ გამოხვალ ამ მდგომარეობიდან მოტივაციური ვიდეოების მოსმენით ან წიგნის წაკითხვით, სანამ არ ისწავლი საკუთარი თავის მხარდაჭერას. შენ დარჩები იმავე წრეზე მბრუნავი და საკუთარი თავის მკაცრად დამსჯელი. თუ დაიღალე საკუთარ თავთან ომით, დროა დაიწყო მუშაობა ნამდვილ მიზეზებზე. დააკომენტარე ან მომწერე პირადში.